შაბათი დიალმშვიდობის, როგორ ხართ? კარგად, გავიღურიჭები განავე, ჩემი გამოსაფხიზლებელი საშუალებაა და ყველაზე მნიშვნელოვანი დილის რუტინაა, რომელსაც ვერ ტოვებ ხოლმე დილით, მიუხედავად იმის, რომ კარგად ვაცნობიერებ, რომ გარეთ ძალიან ცივი და ხანდახან მიწევს ხოლმე სველი თმებით გაქცევა. მაგრამ ეს ის რუტინაა, რომელსაც ვერასდროს ვერ გამოვტოვებ. გავგრძელოთ ახლა ძალიან ბევრი კომენტარი იყო შენ სახლში ფუსფუსი მოგვენაწრავა და სახის მოვლის რუტინები და აგერ ბატონო სიამოვნებით თუ არ გბესდებათ თუ ჩემი სახის მოვლის რუტინა თქვენთვის არაბია დავწყოთ ზოგადად აბაზანაში შემოგვს ხოლმე კბილის ჯაგრისიც, კბილის პასტას და სახის დასაბანის საშუალებებით და ყველაფერს ვიგვშობი ხოლმე მაგრამ ახლა გამოვტოვე, გიჭერთ კარგად გამოვიხეხე და სახის დაბანა გამოვტოვე. ეს ვის გიყვართ. გიშდები. და მე შემოვიდე ხოლმე და ბალაკები, იმიტომ რომ ეს ორთქლი ყველაფერს მიოხრებს და მეფუჭებს. და ეს დაბანაზე გადავალთ, გაგიზიარებთ პროდუქტებს, რომელიც გუში შევიძინებ და დანარჩენსაც გაჩვენებთ. ნიკუშა მყავდა ეკიმთან და გაგრძელებაში მოგიყვებით. ესეთი ხვეული თმის შამპუნი და კონდიციონერი ვიყიდე. ნიკუშასთვის და დავტესტე მეც. მაგრამ მე მოვიხმარ ამ ნატურალურ შამპუნს, ხათოს როზმარინის შამპუნს, რომელიც ძალიან კარგად ხდება. სულფატების გარეშე არის, ბუნებრივია. აქვს როგორი სული გეტყვით, არ შეუწუხებია. ხათოს პროდუქტ ყველას მირონის სული აქვს, ჩემს. მოვიხმარე. სხვათა შორის ძალიან ცოტა ჭირდება იმისთვის, რომ გაფდეს და თავი დაიბანო და ძალიან გამიგვირდა, იმიტომ რომ ესეთი პატარა ჩემი ხელისხელა შამპუნმა ძალიან გამოუგნა როგორ უნდა მომიხმარა, მაგრამ აშკარად ახლა ეს ქაფია და მოხმარებული მაქვს აი აქ. ხელები დავიტანიან სახე. ძირსაც დავაწვევ, რასაც ვერ ვიტან. ჩემი სახის დასაბანი მიზონის, რომელიც იყვარს. ამას ესე ხა კარგად გავუბრესტები, ასე, რომ გავიტან სახეზე. ძალიან მაინტერესებს ივროში შამპუნები, როცა საფრთხე გუგსელში ამდენი შამპუნი არ იყო, ჩემი თმები, ყველგან ჩემი თმებია. ძალიან ხშირად წაიღობდი ხოლმე. ძალიან დიდი ხანია არ მიყიდია მქონდა ივროშის გამორჩეული პროდუქტები, რომელიც ძალიან მომწონდა. და ისიც შევიძინე და გაჩვენებდი. და რადგან ბევრი რამ შევიძინე, საჩუქარიც ბევრი, რომელიც ნიკოლოზ მაიგრევე ამართვა. ამას მაჩუქო, ეს ამკითხა და წაიღო. პასუხსაც არ დაელოდა. ჩემი სახის ხერხვა ეკრანს იქით უფრო ინტენსიურია. არ ვიცი რატომ ჭირს, მგონია რომ სულ ჭუჭყიანი მაქვს. ჩამოვიბანი. სახეს არ მიმშრალებ ვერსახოცით. როლები ტუალეტის ხელსახოცით ან ხელის ხელსახოცით სულებდია. ვიმშრალებ კარგად არ ვტოვებ ნესტიანს, რომ დავატევინო. გავასწავლოთ. პირველი რასაც დავიტან სახეზე ეს არის შრატილი არ ვუხდით ცელიტანი.
როცა საღამოს რუტინას ვაკეთებ, მაქვს ესეთი ფილინგი დავფოკუსიროს. ეს ხათოსია, რა თქმა უნდა, რომელიც არის ჟავები, ისრამ ვიჩერებ და ეხლა ხომ ჩამოვიდა გამწმენდი კრემი. ხელები მაქვს შრატი. აი გამიხსნიათ ყველა თვეჭი დავები არ მინდა რომ ხაერი შევიდეს, იმიტომ რომ სანამ ჟავებს არ მორჩები, ესეც იგივეა ლაქებისთვის და სახის მოსამზადებლად იმისთვის, რომ კარგად შეიწოვოს და დადენიანდეს, თვალში ჩამივიდა შრატი და 6 თვე შენახვისვა და აწერია და არ მინდა რომ სანამ იმის მორჩები ხაერი შევიდეს. ეს უნდა დავიჭირო? ამის დამატენილებელს ვისვამ სულ. ვიწყებ აქედან. თვალთან უფრო მეტი. აი ასეთ მოძრაობას არ ვიცი რა წავშვები და ვითვლი და 36 ჯერ ვაკეთებ, ეხლა არ დაგკლით. ამას აქ ასე ნაზად ვშვები და აქ ასე ვშვები 36 ჯერ. გამკულის უკან და ამას ვშვები კიდევ 36 ჯერ. სისტამცავს ჯერ არ გადავისვამ, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ ვაპირებ გასვლას. წავედით ჩავეცვით, ყავა დავლიოთ. კაცშვილი არ არის, ვინც დაამაგრებს. კედელს ვერ ხვდეთ. და გინახავთ, ჩემი საშინაო ფორმა. და დავლიოთ ყავა და ჩავჭორავდეთ. თანმიმდევრულად დავიწყოთ გუშინ ვიყავით ხეჩინაშვილში. დავით ღოღობერიძესთან თუ სწორად მახსოვს. ძგიდის გამრუდება და პოლიპები და ნიჟერების დაბატარავება. სასწრაფო ოპერაცია და გავაგზავნეთ უკვე სახელმწიფო დაფინანსებაზე მოთხოვნა. ველოდებით დანარჩენი გზადაგდა იქნება. შეპირებული დანარჩენი პროდუქტები ნახავთ. აუ შამპუნი არ მახსოვს რისია, მაგრამ ეს ვარნილი და ბურბონია, ტანის დასაბანი რომელიც შეტანით დამავიწყდა. ის ვარდი და რაღაც იყო უბრალოდ ხვეული თმის არის და ანუ არჩევანში ცოტა ნაკლებად ვიყავ. ეს არის ევროშეს პროდუქტი, რომელიც ჩემთვის ყველაზე ძვირფასი და მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი ხნის წინ დავტესტე. ჩემმა ეკამა ჩუქა მგონი ალბათ 14-15 წლის წინ და მის მერე შეუცვლელია. რაღაც პერიოდი არ მქონდა და ეხლა ისევ შევიძინე, ანუ ზეთოვანი გასასუფთავებელი. ძალიან კარგად ასუფთავებს უწყალგამძლო, ტურს, ფანქარს, ყველაფერს და ძალიან ნორმალური ფასი ღირს და არის ჩემთვის ძალიან მისაღები. ჩემმა დაიკომაც იგივე რაღაცები იყიდა თუ სწორად თუ არ მახსოვს, ანუ რაღაც. ეს ხელის კრემი გვაჩუქეს, მესამე შეემატა. შიას ბალმი, რომელიც ნიკოლოზმა უკვე იჩუქა. ეს არის ნიკოლოზის კბილის ძაფი.
გავიკეთოთ ახლა და დავიწყოთ ჭორავობა. კარგად. თამთას ნაჩუქარიჭითა. ცხრა ნომერი დავლიათ, გავიჩერეთ გული. ეს ჩაი აღმოვაჩინე ხალხო, გირჩევთ, გასინჯოთ და გაგემოვნოთ, გაგიზიარეთ, იმიტომ რომ სტუმრად ვიყავი ნიკუშას ძმაკაცის დაბადების დღეზე და დედამის ამოვაცალე 5-დან. შავი ჩაი არის ჟოლოთი. ძალიან გემრიელია. სავარაუდოდ ლისზე უნდა ავიდე. ხალ ჩამენიშნა სამუშაო. და ვერ ნახავ და ზეგ მიფრინავს. ჩემი ყავისთვის კანდიდატებს მეთან SMS-ებს დავიკითხე. ჩემი listen. ფოკუსირებას ვერ აკეთებს. ზრუნვის რომელ აპარატურასაც აქვს ზრუნვა პილოსოსი რაც თავის აკეთებს რაღაცებს სარცხის მანქანა ჭურჭლის სარცხის მანქანა ყველაფერი მიყვარს პატივს ვცემ და რაღაცნაირად გონია რომ ძალიან აუცილებელია ერთი სული მაქვს ნიკას ოპერაციები ჩავატარო, მე შემდეგ კიდევ აპარატურა მჭირდება რაღაც, შემდეგ კიდევ 1-2 თანამშრომელი, იმედს ვიტოვებ, რომ ჯერჯერობით ყველაფერი გაჩერებულია, ყველა რესურსი ამოხარჯა ხალხმა, მუშები, ხელოსნები ფხიზლდებიან, ყველა ახალი წლის ისევ გავლენის ქვეშ არის და რა თქმა უნდა, ჩემი სამუშაოებიც შეენელებულია. როგორც კი ამუშავდება ყველაფერი უნდა გავაკეთო და ესეთი ის მაქვს ზედმეტი პასუხისმგებლობის გრძნობა მაწუხებს, იმიტომ რომ ეს მომსახურების სფერო და ძილში მაქვს ხოლმე ცუდი სიზმრები. ხო გქონიათ სამსახურთან დაკავშირებით რაღაც რომ ნერვიულობთ და განიცდით და მთელი ღამე ვალაგებდი. ხოლმე აქვს რემონტის შემდგომ. დაგვიმარჯოს კარგად ვიყოთ და დავიგდოთ ახლა და ცოტა კიდე ვიჭორავთ. მე დავიგდები, ცუდად თქვი, ბოდიშს ვიხდი. ჩემ თავს მიუმართე თქვენობით. ოფ, კაია. დილა ისე. ბედნიერი რა ხარ რაღაც ძალიან მოწესრიგდები. ეხლა რაც ფსიქოლოგიაში ვარ ზედმეტად ჩართული, მე ლოგინის გასწორება არ მიყვარს. მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ვისაც არ მიცხოვრია, ყოველთვის ის არ ვაკეთებდა ლოგინს, იმიტომ რომ ვერ გიდან ლოგინის ვაკეთებას. ზარავს, ყველაფერს გავაკეთებ, გადავდგავ სახლს აქამდე ყოველ შემთხვევაში. ეხლა რაც ვუსმენამ ფსიქოლოგიას და კოუჩინგს, აღმოჩნდა, რომ როგორც ადგილი ეგრევე უნდა ავაგო ლოგინი და ეს იმის საწინდარია, თითქოს რომ ანუ ეს არის გადატანითი პირობითი, იმიტომ რომ თუ როგორც თვალს გაახელ იმაზე ფიქრს დაიწყებ, რომ შენ მოსაწესრიგებელი გაქვს ის, საიდანაც იწყებ დილას, მე ეს წესრიგით უნდა გაყვე. ანუ ეს არის პირველი ბიძგი. ხოლო მე არ ვიწესრიგებდი ხოლმე ამ პირველ ბიძგს, დანარჩენი ასე თუ ისე ვცდილობდი რომ ამეწესრიგებინე, მაგრამ ანუ ლოგინის დალაგება არა. ეს ლოგინს რო გააპიწყინებ, კარგად რო დაფერყავ ყველაფერს და მე რო იწყებ შენი თავის მოწესრიგებას, ანუ არავის არ აღვიძებ, არავინ არ მიდის სკოლაში, არ მიდიხარ სამსახურში და ეს ყველაზე დიდი ბედნიერება ყოფილა. მიუხედავად იმის, რომ აქვს ფოთები, მიუხედავად იმის, რომ ძალიან ნერვიულობ, იმიტომ რომ დეკემბერში რომ არ შემენახა თანხა მე და ცოტა ოდნავ გამიშვა და იმ საჭიროებებში გადამეხადარის სურვილიც მე მაქვს. დაუშვათ მე კიდას ჭურჭლის სარცხის მანქანა, დაუშვათ მიმეხედა ჩემი კანისთვის, რომელიც მისახედია უკვე
და უშუალოდ კიდე რა მჭირდება ნიკოლუს არა აქ ფეხზე და შარვალი კიდევ 3 თვის წინ თუ 2 თვის წინ ირინამ გამოუგზავნა შარვლის ფული აჩუქა პირდაპირ. იყიდა. შემოიღა, არ ვიცი რას უშვება, ძალიან გრძელს ხმარობს და ისო შემოერღვა ქვემოთ, ჯიბეები აერღვა ტელეფონის დებითი, არ ვიცი რას უკეთებს. მოკლედ ხო არის რაღაც საჭიროებები. მე რო ეს თანხები არ ჩამოგვიჭა, იანვარ ფაქტიურად 2 დღე ვიყავი სამუშაოდ. და ჩემი ხარჯები თვეში დაახლოებით გადასახადებიან ძალიან ბევრია. ძალიან ბევრია. ერთ ნორმალურ ხელფასს აღემატება საქართველოში, საშუალო ხელფასზე მეც. და ძალიან ვინერვიულებდი, მიუხედავად იმის, რომ ეხაც ვინერვიულობ, იმიტომ რომ როდის იქნება ოპერაცია, მე დავამატებ თუ არა დანაზოგს, ანუ თანხმფეხად მომყვება ესენი, რა ქვია, ვალდებულებები გადასახდელი. და ეს რა ქვია, ცოტას ვინერვიულობ და განვიცდი, მაგრამ მიუხედავად აი ამ ყველაფრისა, მიუხედავად იმის, რომ ძალიან ბევრი მაქვს სასწავლი, ძალიან ბევრი მაქვს გადასატანი ამისთვის მზად ვარ და აუცილებლად სწორხაზოვნად ვივლი და გუშინ ნახეს ის მაშინ რომ არ დავჯერდი თბილისში დასუფთავების კომპანიას და ზაფხულში ბათუმში მქონდა უკვე და ზოგადად ასეთი სიზმრები მაქვს ხოლმე რომ ვიხდენ, ან მიხდება და მაინც ბედნიერი ვარ. ხო ეს თითქმის 9 თვე გავიდა და თითქმის უფულოდ ვარ. მაგრამ ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ არსად არ მეჩქარება, იმიტომ რომ მე განვაგებ ყველაფერს, იმიტომ რომ ჩემს ხელშია ყველაფერი, იმიტომ რომ. ახლა გადავიდეთ უფრო მნიშვნელოვან თემაზე. მე რაც ლაივში დავიწყე შემოსვლა, იმიტომ რომ ცოტა მეტი გამომწერი მყავდეს. ეს ხო ფაქტია, ყველა მიცდი. ჯერ ძლივს მოხვდი ლაივში სვანებით დავიკარგე ინტერნეტში, ხანსაჭ მოხვდი, ხანსად მოხვდი, მოკლედ არ ვიცი. ანუ ყველაფერს უნდა ცოდნა. დამემატნენ ძალიან ბევრი მამაკაცები. ეს თანდევია ალბათ. თქვენ კარგად იცით, რომ მე კომენტარებს არ ვკეტავ. თქვენ კარგად იცით, რომ ჩვენთან კომენტარი არ შეიძლება. თქვენ კარგად იცით, რომ ის, რასაც აქ უყურებთ, ეს არის რეალობასთან ძალიან ახლოს. მე არ ვიტყუები, ესეთი ვარ. რეტო ლაპარაკობ ბავშვით, ესეთი ვარ. შრომელი, გაუწონასწორებელი, ძალიან მხიარული ამავდროულად, ძალიან უხასიათო, ძალიან როგორც თქვენ მეუბნებით, ძალიან კარგი დედა, ძალიან კარგი მეგობარი, მოკლედ ესეთი ვარ. და აქ რასაც უყურებთ, ყველაფერი არის 90%-ით შეუნიღბავი. დანარჩენი ხარ ზურგს უკან რაღაცას რომ მივალაგებ, იმიტომ რომ თქვენთან უნდა მოვიდე და მაგით რომ გადმოვწმინდე, ხა სანამ მოვედი. ეს ჩემს ეთიკაში ჯდება და ვერ გაჩვენებთ იმას, რომ ჭურჭელი მაქვს ჩაყრილი დაუშვათ და რაღაცა მაქვს გაუკეთებელი, ანუ არ ჯდება ჩემში. მინდა გითხრათ, რომ ზღვარს ნუ მიკვეთავთ. ჩემს ზღვარს ნუ კვეთავთ. თუ ვინმეს გონია, რომ იყო რაღაცები წავშალე, არ გამოქვეყნე. გამოქვეყნებული იყო და ამოვიღე. განა იმიტომ, რომ დაუშვათ ვინმე რამეს მეტყვის. არა. ან ვინმე წაიკითხავს. არა. აქ არის ერთი მომენტი. რახან მე აქ მოვდივარ. ეს იმას არ ნიშნავს, რომ რასაც თქვენ აკეთებთ. თქვენი ემოცია, ის დადებითი ემოცია გამოხატეთ ადეკვატურად, როგორც გამოხატავდით თქვენი ოჯახის წევრების მიმართ. ხო, ეხლა მეტყვით, რომ თუ აქ შემოდიხარ, თუ ლაივში შემოდიხარ, ვიღაცა მოგწერს, ვიღაცა რაღაცას გეტყვის, მანდაც მართალია, მაგრამ მე მოვითხოვ, ჯერჯერობით ვითხოვ, ესე მშვიდად და მე მოვითხოვ, რომ გაფილტროთ ყველაფერი. სიტყვები შეერჩიოთ ჩემთან ურთიერთობისას და ისე მომმართოთ. როგორი ვარ, ან რა ემოცია გაქვთ თქვენ და ასე შემდეგ. და კიდევ ერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი.
თუ აქ არ ყვები რაღაცებს, თუ აქ აფიშირებას არ ვუკეთებ, თუ აქ არ ვალაგებ და ჩემს ცხოვრებას იმ ნაწილს, რომელიც დანარჩენი მაქვს, თქვენ არ გაჩვენებთ ჩემი ოჯახის წევრებს, არ გიყვებით ჩემს პირადზე, ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ მაქვს. ეს გაიაზრეთ ხოლმე და კარგი იქნება. ხო, დანარჩენი არაფერი. წავედი ახლა მე. ნიკოლა უნდა შევაღვიძო. და წავედი ჩემ დაიკოსთან. იმედია საინტერესო 15-20 წუთი იყო ჩვენი ურთიერთობის, იმედია გამithვალისწინებთ, იმედია გაიგებთ სწორად, რა გითხარით და იმედია არ გეწყინებათ, იმიტომ რომ მე არ მწყენია, ანუ თამდევია ეს პროცესი და მე ვხვდები, რა თუ გაგიღიმებთ თქვენ უფრო მეც გამიღიმებთ, მე თუ კიდევ გაგიღიმებთ თქვენ უფრო მეტის უფლებები გექნებათ, მაგრამ არ ვიღიმე. უბრალოდ როგორც თქვენ ოჯახის წევრებს მოიქცევდით, ზუსტად ისე მომიკეცით. დროებით.